მახსენდება ერთი ძალიან საინტერესო ფილოსოფოსი, ანექსიმენე, რომელიც მე-6 საუკუნეში იყო ჯერ კიდევ ქრისტეშობამდე და მას ერთმა მოსწავლემ კითხა მოკეთეს რაღაცა. რატო არისო, რომ ყოველ წელს, როცა რაღაცას წინაწელს ამტკიცებდი და ამბობდი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სწორი ინფორმაცია, წელს ეჭვგეპარება ამ ყველაფერშიო. ხო და იმან უთხრა, რომ მოკეთ მე დავხაზავ ორ წრესო, გააკეთა ეს ყველაფერი ქუჩაზე, მე ხა დაფაზე გავაკეთე და უთხრა, რომ ეს არის ერთი წრე და ეს არის მეორე წრეო, ქუჩა იყო. ეს არის ჩემი მიმდინარე ძველი ცოდნა, რაც ახალგაზრდობაში მივიღე და ეს არის ჩემი ახალი ცოდნაო. ესეთი წრე იყო რა, სხვა არაფერი. რაც უფრო მეტი ვიცი, მით უფრო ეს. აი, ეს უნდა მიდო. თქვა რომ ჩემი წრე რაც უფრო დიდიაო, ამის ირგვლივ ხო არის უცოდინრობა, ანუ ეს არის ჩემი ცოდნა, იმის ირგვლივ უცოდინრობა, რაც უფრო დიდია ჩემი ცოდნა, ეს იგი უფრო ახლოს ვარ უცოდინრობასთან და შესაბამისად უფრო მეტი ეჭვი მიჩდება და უფრო მეტი კითხვა მიჩდება. ამას ცოტა უფრო გვიან უკვე მე სოკრატე გამოეხმაურა იმ ცნობილი გამონათქვამით, რაც ყველა ვიცით, მე ის ვიცი, რომ არაფერი არ ვიცი. ცოტა გრძელი გამონათქვამია ეს, მე ის მხოლოდ ის ვიცი, რომ არაფერი არ ვიცი, მაგრამ ბევრმა ესეც არ იცისო, ხო? ამის მერე, აი ამის დადასტურება უკვე ფსიქოლოგების მიერ, რომელიც უკვე მეცნიერულად დადასტურდა ეხლა ჩვენ დროში და უკვე 19 საუკუნის მიწურულს 20 საუკუნეში, მოხდა დანინკრუგერის მიერ, ესენი ორი ფსიქოლოგი იყო, რომელმაც გამოიკვლია, რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანების თავდაჯერებულობის რეგულაცია უჭერთ. ანუ მაშინ, როცა მათ გადამეტებული თავდაჯერებულობა აქვს, ამ პირიქით დავარდნენ თავდაჯერებულობა და ამტკიცეს ეს რა. რომ პირველ რიგში თუ არის 0% ცოდნა, ანუ თუ 0 ცოდნა, არის 0 თავდაჯერებულობა. ანუ წარმოუდგენელია ცოდნასთან ერთად თვისება, რომელიმე მიმართულებით თავდაჯერებულობა გამოიმუშავოს. თუ ოდნავ მაინც მიიღო ადამიანმა აი უცოდინარი თავხედებით არ გეთანხმების საერთო აი ხა დასაწყისში იცი რა მაგრამ ეს უცოდინარი თავხედი თავდაჯერებული აი ხა ნახე ეს არის მე ვამბობ დასაწყის გინდა. ნახე ხა აი მე ამას მომწუწოთ რომ დასაწყის აი 0 ცოდნა, როცა პატარაობაში ვოდივარ და არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ოდნავი ცოდნა მიიღო, რაღაცა ერთი კონკრეტული სფერო მიიღო, ოდნავი და ეს 100%-ზე აგივიდეს თავდაჯერებულობა. აი ამას ამბობენ ზუსტად ეს ადამიანები. ეს არ არის ცოტა, ეს სფეროს ცოდნა, ნამდვილად არ არის ცოტა. აი რაღაცა პატარა, აი პატარა, რომ მაგალითად სფეროს ნაწილზე. ხო, რაღაცა, აი რაღაცა შეიძლება. ხო, ერთი წინ წაიკითხო კონკრეტული სფეროს ნაპირობითად და იმას მე პროფესიაში გადაიყვანო და იმას თვლიდე რომ შენ ხარ 100%-იანი თავდაჯერებული. ანუ მაქსიმალური თავდაჯერებულობა, მაქსიმალური თავდაჯერებულობა წარმოუდგენელია, თუ კითხვა აღარ გიჩნდება, რომ შენ დამატები ცოდნა გაქვს მისაღები, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ უკვე ყოვლის მცოდნეობის სინდრომი გაქვს მინიჭებული და ყოვლის ცოდნა ადამიანები ყოველთვის ცდილობენ, რომ სხვა ადამიანების დისკრედიტაცია მოახდინონ, ხო, ანუ არ დაუჯერონ არავის და მართლა ჟირათ ამ ადამიანებს, რომ ყველაფერი იციან. რაც საბოლოო ჯამში აჩერებს მათ გაჩერებას, ანუ განვითარებას, ხო, აჩერებს აუცილებლად, აჩერებს მისი გუნდის განვითარებას, ანუ ოჯახის წევრების განვითარებას და ყველა სხვა დანარჩენს. ცოტა გადადის თუ არა და ადამიანი დაუშვებს იმას, რომ დაასვამს პირველ კითხვას და მის ცოდნა ოდენ გაიზრდება, უკვე მოდის ცოტა ქვევით. და რაც უფრო მე ცოდნას იღებს, ესე ამბობენ, ეს ყველაფერი ჩამოდის და პირიქით შეიძლება დაგვივარდეს თავდაჯერებულობა. ანუ ნახეთ, ადამიანს მე რატო, იმიტომ რომ ბევრი კითხვა აქვს, ნახე, უჩდება იმის შიში, რომ აი ხა ეს კი ვისწავლე, მაგრამ აი ამის იქეთ რო კიდე რაღაც დგას, ამის იქეთ რო კიდე რაღაც დგას და სანამ ეს ცოდნა რაღაც ეტაპზე არ გადადის უკვე რაღაც ექსპერტობისკენ, რომ შენ უკვე განცდა გაქვს, ანუ არ განცდა დავარდნილი გაქვს ეს შეფასება. შედარებით დავარდნილი გაქვს თავდაჯერებულობა. შედარებით დავარდნილი გაქვს და როდესაც უკვე მიდიხარ შენ ექსპერტის გზაზე, რომ კონკრეტულ სფეროში შენ შეგიძლია თამამად იგრძნო, ეს პრაქტიკაში დატესტილი გაქვს, კარხასიაძეც, ცუცხასიაძეც, გამოწვევების მიხედვითაც სხვადასხვა გარემოში, აი ამაში უკვე შედარებით ხდები ექსპერტული, ცოდნის ექსპერტი ხა ის, ხო, პირობითაც, რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ შენ გრძნობ უკვე შენ როლში, რაც უკვე შენ თავში გაქვს, აი ეს მიდის უკვე და ისევ ზევით იწევს და სადღაც 70%-ზე არის. ნორმა არის 70%, რომ ჩვენ 50% მაინც დატოვებული ქონდეს, რომ მუდმივად გავაგრძელოთ ცოდნა. ხო, განვითარება. ეხლა რა ვსაუბრობ? თავდაჯერებულობას და თვითშეფასებას შეიძლება ერთმანეთში ურევენ ხოლმე ადამიანები. ეხლა რა განსხვავება ამ ორ შორის? თვითშეფასება არის სრული შეფასება საკუთარ თავზე, ანუ წარმოდგენა და აი დასკვნა რო დავდოთ. ანუ ეხლა თქვენ რო თითოეულ თქვენგანს ინდივიდუალურ კოუჩინგზე როგორ ხდება, ხო? რო გკითხოთ, რო თქვენ რას ფიქრობთ თქვენ თავზე, თქვენ როგორი რეპუტაცია გაქვს თქვენივე თავში, აი ამ რეპუტაციაზე რო ვიფიქრებთ თქვენ თავზე, რა წარმოდგენას გაქვთ, აი ეს არის სრული თვითშეფასება, რო დავინახოთ რაღაც ძლიერი მხარები და სუსტი მხარები, უბრალოდ ავღნიშნოთ, რომ აი ეს არის ჩემი სიძლიერები, ეს არის ჩემი სუსტი მხარები. ამის მერე მოდის თავდაჯერებულობა. ეს გუშინ ვიზაშვილები არიან ნამდვილად, თუმცა რაღაცა უფრო პატარა, უფრო ახალგაზრდა. რატო? თვითშეფასების მერე მოდის და გვჭირდება თვისება თავდაჯერებულობა, რომ მე ჩემი იმ ძლიერი მხარეებს ავიღებ
გამოვიყენებ და შევძლებ ამ ძლიერი მხარებით მეტ წარმატებას მივახციო. გამოიმუშაო ფული, ვიყო ბედნიერი და ვიყო უკეთესი. ერთი რომ შევაფასებ და მე ესეთი ვარ და მეორე, აი ესეთი რო ვარ, ამით მე როგორ გადავალ მოქმედებაში, ამისთვის კვირდება სუსტად თვისება თავდაჯერებულობა, იმიტომ რომ თუ თვითშეფასება არის სრული, ნახეთ, ერთი მთლიანი შეფასება თავდაჯერებულობა არის ნაწილობრივი, იმიტომ რომ მე შეიძლება თავდაჯერებულობა მქონდეს კამერასთან მუშაობის დროს, მაგრამ თავდაჯერებულობა არ მქონდეს საჯაროდ გამოსვლით, მაგალითად აუდიტორიის წინაშე, ხო? შეიძლება ვიყო კარგი მენეჯერი და 10 ადამიანს ძალიან კარგად მართავდე პირობითად, ან და ვერ უმართავდე რაღაცა 150, ან პირიქით იყოს, რომ დიდ გუნდებს და ის სიტყვით გამოდიოდეს და მართავდეს, მაგრამ პატარა გუნჩი ვერ მუშაობდეს. ეს რას ნიშნავს? ნებისმიერ მიმართულებაში შეიძლება კონდეს ადამიანს მაღალი თავდაჯერებულობა და შეიძლება კონდეს დაბალი თავდაჯერებულობა. ანუ ერთი სრული თავდაჯერებულობა არ არსებობს, რომ მე ვარ თავდაჯერებული და მორჩა. აქ არის გამოწვევა. იქ ჩვენ ყოველთვის უნდა დავაკონკრეტოთ სად მივდივართ. ეხა რეკომენდაციები, რომ აი ეს თავდაჯერებულობა როგორ გავიზარდოთ და როგორ ვიპოვოთ. პირველი, როგორც ვახსენე, ეს არის მუდმივი დაკონკრეტება. აი რაც ვთქვი, რომ მე მუდმივად ვეძებო, რომ აი უბრალოდ თავდაჯერებული არ ვარ კი არა, კონკრეტულად რაში არ ვარ თავდაჯერებული, აი სად გავიჭედე და სად ვგრძნობ, რომ აი ამ კონკრეტულ თვისებაში არ ვარ თავდაჯერებული, ხო რაღაცა? თავდაჯერებული ხარ იქ, სადაც მყარად გრძნობ თავს, სადაც უკვე ცოდნა გაქვს მეტი და ასე პრაქტიკად გამოსვლა, მაგრამ შეიძლება რაღაცა მეორე საკითხში არის. კი, აი შეიძლება, მაგრამ აი თუ აი ზუსტად თუ ის გჭირდება, რომ აი მეორე საკითხია შენი განვითარებისთვის არის, ჩვენ არ უნდა ვთქვათ, რომ ოღონდ მე თავდაჯერებული არ ვარ. არა, მე თავდაჯერებული ვარ ამაში, მაგრამ აქ მჭირდება თავდაჯერებულობის გაზრდა. ანუ მჭირდება მეტი პრაქტიკა და ამის დაკონკრეტება, სუმუდმივად, ანუ თვითშეფასება თუ არის სრული, რომ მე ვიტყვი, რომ დაბალი თვითშეფასება მაქვს, ხო? ეს სრულია, ვერ გავაყოფ ამას, რომ აი ამაში მაქვს, ამა უფრო მეტად ცვლიანია. თავდაჯერებული უფრო კონკრეტიკაზე მეტი. მეორე, რომ აი იქ კონკრეტიკასო დავინახავთ, იქვე მე კონკრეტული ცოდნა მივიღო. ანუ რომელში ჭირდება, იქ დავგეგმო რა ცოდნას მივიღებ და ამას პრაქტიკაში როგორ გადაიყვანო. ყველაფერი კი არ ვისწავლო ერთად. აი იმაში თუ მინდა რომ მე თავდაჯერებულობა მივიღო, იგივე მაგალითად რაღაცა აუდიტორიის წინაშე გამოსვლაში, ხო, მე მქონდა რაღაცა ეტაპი და ის მის ჩემთან დავზრდა და შეიძლება ვახსენებ ხოლმე, ხო? აუდიტორიის წინაშე გამოსვლაში ვივარჯიშე, როგორ გამოვიდე აუდიტორიაში, როგორ ვიყო კარგი მენეჯერი, როგორ ვიყო კარგი რაღაცა ურთიერთობაში და აი ამაზე მივიღო მეტი ცოდნა. მესამე რეკომენდაცია არის, რომ აუცილებლად უნდა ამას შეიძლება ვახსენებ ხოლმე, მიიცეთ შეცდომების დაშვების უფლება ჩვენ თავს. ჩვენ ისე ცხოვრობ ხანდახან, რომ უბრალოდ არ გვაძლევს არც საზოგადოება შეცდომების დაშვების უფლება და ჩვენ მეთ უჯერებ და ამიტომ ჩვენც არ ვაძლევთ. ჩვენც არ ვაძლევთ. ისტი რომელიც არ უშვებს, რომ შეცდომა უნდა დაუშვას, დაშვებასაც არ აკეთებს ამისას. მგონი რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მართალი ხარ მაგაში, რომ საზოგადოებაც ეგეთი არის, რომელიც არ კვატიოთ არც ერთ შეცდომას. ოღონდ აქვე არის კარგი ამბავი, რომ საზოგადოება არ კვატიოს შეცდომას. ერთიმდენად გიფასებს კიდეც, ანუ როცა რაღაცას აკეთებ, ანუ რამდენადაც შეიძლება გაკრიტიკებდეს, იმდენადაც გაფასებს და ხშირი შემთხვევაში შეიძლება უფრო მეტიც იყოს კიდეც ეს დაფასება. სიმდილის შემდეგ საქართველოში მაგალითად პირიქით მაგრამ მე ახლიდან მოკდა. Ну, არა, ხო, ხო, საქართველოში. Мне მაგალითად თუ შეცდომას ვუშვა, მგონია რომ უფრო მეტს ვიღებ იმ შეცდომიდან და ვცდილობ რომ უფრო მეტი ავიღო ამ შეცდომიდან და ვისწავლო. აი ეს გააზრებული, ანუ შენ აძლევ შეცდომების დაშვების უფლებას, შეიძლება და წინასწარ გააზრებული გაქვს, რომ მე თუ რაღაცას ვერ გავაკეთებ, ანუ ვერ გავაკეთებ ამას თავდაჯერებულობას, დაუშვებ კონკრეტულ შეცდომას და გამოვალ რაღაცა განვითარდები, გავიდე აქ შიში, აღარ შიშის ფაქტორი უფრო მოხსნილი და შეცდომებით იმ საქმეს უფრო აკეთებ. და მეოთხე, ეს არის რისკის ნდობა. ანუ ჩვენ რისკის განცდა როდესაც გვიჩდება ხოლმე, იმატო პარაკეთებს რომ ამის გვეშინებოდ, არ ვენდობით აქ რისკს ჩვენ თავში, რომ ჩვენ როცა გავაკეთებთ, პირობითად რაღაცას ახალს გავაკეთებთ, შედეგს მივიღებთ და უფრო გავძლიერდებით. რატო? იმიტომ რომ ამ რისკის ცოდნას გვირჩევნია, რომ არ გავაკეთოთ საერთოდ და თქვათ, რომ მე რაღაც დაბალი თვითშეფასება მაქვს, ან თავდაჯერებულობა მაკლია, ვიდრე ის, რომ აი ამ შიშთან ერთად გადავდგათ და რაღაცა შედეგი მივიღოთ. სხვა შეიძლება გარისკასთან დაკავშირებით გამიგია და ჩვენ მქონია პალიტრაელთან ერთად ამაზე ლაპარაკი, რომ განსაკუთრებით რისკავენ ის ადამიანები, რომლებსაც ნაკლები კომპეტენცია აქვს მაგალითად კონკრეტულად ბიზნესში. აი, ვინც დაამთავრა დიპლომიანი რაღაცა ბიზნესის მიმართულებით, უფრო ფრთხილები არიან და რისკებს უფრო უწევენ, ასე ვთქვათ, ანგარის, ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც თავით ეშვებიან. ამ ადამიანებს უკეთებენ ანტერპრენერები, ანუ ბიზნესმენებიდან, ვინც დაიბადა ანტერპრენერები, რომლებიც აძლევენ ზუსტად აი შეცდომების დაშვების უფლებას.